5 დეკემბერის ორი ამ დრომდე გადაიდო ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის 185 მსჯავრდებულისათვის პოლიტიკური პატიმრისა და პოლიტიკური დევნილის სტატუსის მინიჭების განხილვის საკითხი. ვადების გადაწევამ პატიმრების ოჯახის წევრების კითხვები გაუჩინა. კითხვებს სვამენ არასამთავრობო ორგანიზაციების ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე კი განმარტებებს აკეთებს და ამბობს, რომ შესაძლოა 185 კაციანი სია გაიზარდოს. Nana Kakabadze, Sremlebi politpatimarta im siam gamoiçuia, romlis ganxilvat sakanomdeblo organoshi 5 dekembramde gadaido. Adamenis uplebata datsvis komitetis gadaçqotilebam kitkhvebi gauchina im patimrebis ojakhis tsevrebs, romlebits taws politpatimrat tulian. Da es gadadis, imito ro ari kide akhali sakmeebi. Sori akhali sakmeebi ari, magram ai es adamianebi, vints amdeni tsrebis gamavlobashi amas ambobdnen da aghiarobden, mats unda sapatio მიდგომოდა ეს ხელისუფლება. Რატო არ მოხდა ისე, რომ იმ პატიმრებზე, პოლიტპატიმრებზე, რომლებსაც ყველა ორგანიზაცია თან ხვდებოდა და არ იყო კითხვის ნიშანები? Რატო არ მოხდა მათი ცალკე გამოყოფა, ცალკე გატანა თუნდაც პარლამენტის სხდომაზე და შემდეგ უკვე დანარჩენების, ვისაც ახლა გაახსენდა, რომ პოლიტპატიმარია? Vadebis gadaçevam gaaqvirva saiats, radgan soret drostan iqo dakavshirebuli akhalgazrda yurista asotsiatsiis da konstitutsiis 42 mukhlis dziritadi pretenzia. Ჩვენ ძალიან გაგვიკვირდა, როცა მოხდა გადადება, იმიტომ რომ ჩვენ სწორედ ამას ვამბობდით, რომ გადავდოთ და ხარისხიანად განვიხილოთ ყველა საქმეები და ამ კუთხით წავაწყოთ წინააღმდეგობას, ჩვენ დავდოთ ჯგუფი. ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე არ გამორიცხავს, რომ 185 კაციანი სია კიდევ გაიზარდოს. პოლიტიკური პატიმრების და პოლიტდევნილების სიასთან და მათ გათავისუფლების საკითხთან შენიშვნები უმცირესობის წევრებს განხილვის დღიდან აქვთ. ჩიორა თაქთაკიშვილი მიესალმება იმას, რომ პარლამენტმა ნაჩქარევი გადაწყვეტილება არ მიიღო. მთელი რიგი პრობლემები არის დაკავშირებული ამ სიასთან. პირველ რიგში, როგორი იყო ის მომზადებული, არასამის არავითარი საკანონმდებლო საფუძველი, სადაც დარეგულირებული იქნებოდა სიის შედგენის პრინციპი. პირველი რიგი სხდომაზე განხილავს პარლამენტი იმ დამატებით საქმეებთან ერთად, რომელიც ასევე შემოსულია და რამოდენიმე საქმე დამატებით იქნება ასევე განხილული, ანუ შესაძლებელია იმ სიას კიდევ დაემატოს რამოდენიმე გვარი. საკანონმდებლო ორგანოში პოლიტიკური პატიმრების და პოლიტდევნილების საკითხს მომავალ სესიაზე განიხილავენ. ოფიციალურად მოგმართავთ და გთხოვთ ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტისა და კომისიის წევრებს ამოიღოთ ჩემი გვარი ამ სიიდან. ასე ეხმაურება ვადების გადაწევას პოლიტპატიმარი მერაბ რატიშვილი. და ის აცხადებს, რომ მადლობას მოგახსენეთ პოლიტპატიმრებზე მზრუნველობისთვის, მაგრამ სამწუხაროდ კომიტეტის მუშაობა ჩვენი პატიმრობის ვადის გახანგრძლივებით დასრულდა. ამისთვის დიდი მადლობას გიხდით. ჩემთვის სულ ერთია, რა მიზეზით მოხდა ეს, მაგრამ ფაქტია, რომ გუშინდელი დღიდან ახალი სასჯელი სათვლა დაიწყო. დარწმუნებული ვარ, გინდოდათ, რომ ეს მნიშვნელოვანი პოლიტიკური საკითხი სწრაფად და წარმატებით დაგვირგვინებულიყო, მაგრამ გამოვიდა ისე, როგორც ყოველთვის ხდება ხოლმე ქართულად. ალბათ გამართლებული იქნებოდა იქნება კომისიის წევრებსა და კომიტეტს შევახსენო კალენდარი, რომ 2007 წლის ოქტომბერ-ნოემბერი გაცილებით ადრე იყო ვიდრე 2011 წლის მაისი და შესაბამისად სიის შედგენისას ამ პრინციპით უნდა გეხმძღვანლათ. ასევე მერაბ რატიშვილი საუბრობს სხვა პრინციპებზე, თუ როგორ უნდა მომხდარიყო პოლიტიკური პატიმრების შერჩევა და სიაში პოლიტიკური პატიმრების სიაში მოხვედრა. Da, bolos, ის ამბობს, რომ ოფიციალურად მიმართავს ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის წევრებს და თავმჯდომარეებს და ამბობს, რომ უნდა რომ მისი გვარი ამოიღონ ამ სიიდან. დარწმუნებული ვარ, რომ ასეთი სურვილი სხვა ჭეშმარიტ პოლიტპატიმრებსაც ექნებათ. მეექვსე წელი დაიწყო, რაც ციხეში ვარ. ეს და სხვა პოლიტპატიმრებმაც ღირსეულად გავიარეთ ეს წლები და მინდა ვიღაცის პირად ამბიციებს, შევწირო ჩემი სახელი. Mirchevnia ციხეში ვიჯდე, ვიდრე ვინმეს ვაჭრობის ან მანიპულირების საგანი გახდე. Და ბოლოს მერაბ რატიშვილი ამბობს, რომ ზემოთ აღნიშნული მიზეზებიდან გამომდინარე მიმართავთ ხოვნით ადამიანის უფლებათა ცენტრს კონსტიტუციის 42 მუხლს. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას ჩემი საკითხი ცალკე გამოიტანონ და ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტზე განხილვა მოხდეს მისი სახელის და გვარის კონკრეტულად ცალკე. ეს არის მიმართვა მერაბ რატიშვილის, რომელიც მან მისი სახელით ფეისბუქის საკუთარ გვერდზე გავრცელდა. Padlo, Batornike, Quarancilă, Zeseobrobdă, Politpati, Marta, Temaze.